აა ბიჭებო, ეგ არის ის მანქანა მე რო გითხარით და მერე თქვენ რომ მაჩვენეთ რა. ოკეი. ხედავ ამას? ამას ხედავ? ა? მანქანა გადაკრასკულია. აგე პატარა ზე აქვს, ესა რა ქვია, ჩამოვარდნილი. ხო. მეც შორიდან აგანახებ. რო გითხრა რომ მანქანას ორიგინალი კრასკა აქვს, ხო არა აქვს. Watch your back. Watch AJ. Pardon. Watch your back. აა ოკეი. რაღაც პატარა ესა აქვს ეგა. აქაც გადაკრასკულია. აი აქ არ რო შეხედავ, ეგ მთლიანად გადაკრასკულია, კაროჩე, წელს ქვევოცი, ნახე. ხო, აი აქა. ეგა გადაშპაკლულია და გადაკრასკულია. ოკეი. გატეხილი და დანტროვილი არაფერი არ აქვს. ხო, ეს გვერდი არ მგონია გადაკრასკული იყოს, ის ეგ კუთხე არის გადაკრასკული, ეტყობა უკვე, აი აგერაც. ხო, შიგნით სალონი კაი აქვს, ყველაფერი მუშაობს აბსოლუტურად. აი ბიჭმა და ნუ გავსინჯეთ ახლა მანქანა, მაგრამ მე მეც ჯერ გადავუყე და მერე მაგაზე იმას ვქნათ ვილაპარაკოთ. აი ეგ ვიდეო DVD-ს ის დაუყენებია, კაროჩე 1000 დოლარიო მაგაში მიმეციო. ტყავის სიდენიები აქვს, თქვენ რო მითხარით. უკანა და უკანა სიდენიები კაი მდგომარეობაშია, ნუ წინეები ეგეთი. არა, ცუდ მდგომარეობაში პატარა ზე აქვს ისა, ეგ არაფერია. ხო. აი ცა აი DVD-ს ის აქვს დაყენებული, კაროჩე. აი კაი ისა, კონდიციონერები ყველაფერი მუშაობსო. ეგ. ოკეი. მეცადე ეს power, კაროჩე ავტომატური აქვს რა ყველაფერი. აი ცა. ეს ღიად არის. მოტორი კარგად მუშაობს. ნუ პაკრიშკებიც კაი აქვს ეხლა, ნუ ახალი არა აქვს, მაგრამ კაი აქვს რა. აი აფხაჭნილი აქვს. Can you help me? Oh, all right, I got it. Can you hold it? Yeah, please. Yeah. მოტორი, ნუ სუფთაა ახლა, კაი მოტორია პრინციპში ახლა. ამდენი ხნის მანქანა არა. 3 და 8 აქვს მოტორი. ხო. იმ მანქანას, კაროჩე, აი ეგენი პრაკლადკები ქონდა დასაცვლელი იქა. და ის მანქანა რავი, არ ვარგოდა რა პრინციპში. არ ვიცი, არ რომელი გითხრა ეხლა. ეგ ამას პრობლემა არ აქვს ამ მანქანას, ყველაფერი მუშაობს ნორმალურად რა. ხო, მაგრამ გადაფხაჭნილი გადმოფხაჭნილები აქვს. ნუ კრასკა არა აქვს ძმა ორიგინალი რა. ხო და აგერ აი ჩაპნილი აქვს. XLI არის ეგ მანქანა. ეგეთი ის აქვს დიდი. თქვენ თუ ამაზე თქვენ ერთი 500 დოლარს დაახარჯავთ მაგალითად საქართველოში, ეგ მანქანა კაი მანქანა დადგება რა. ხო და დაკლებაზე, კაროჩე, ეხლა ვებაზრები მაგათ დაკლებაზე რა. ეგ არა არის ნანგი ხო და მე არ ვიცი ეხლა დაკლებაზე რა, მე უთხარი, ის უთხარი რომ არა მგონია ეს ხალხი გაინტერესდნენ, იმიტომ რომ კრასკა არა აქვს ორიგინალი თქო, მაგრამ თუ დააკლებს ერთი 500 დოლარი რო დავაკლებ 3000-ად რომ მოგვცეს, რა ვიცი, თუ დაგაინტერესებთ, კი ბატონო, თუ არა და მაშინ დავივიწყოთ ეგ მანქანა. ხო, ერთი არის კიდე მანქანა არის 97-ში გამოშვებული. არ ვიცი ამას შეხედავთ თუ არა, მაგრამ აი ეგერ არის. 97-ია. ხო, ხარაშო, ეგ არის ჩემი სათქმელი. ამას მერე მოგაწვდით ამ ვიდეოს და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ. აია..